Ოდესღაც დიდი ხნის წინ ერთმა ბოროტმა არსებამ ულამაზესი მზეთუნახავი მოიტაცა და თავის ციხესიმაგრის დილექში ჩაამწყდია. მზეთუნახავს სხვა რა გზა ჰქონდა, იჯდა და ელოდებოდა მამაც რაინც, რომელიც ბოროტ არსებას გაანადგურებდა, მას გამოიხსნიდა და ცოლად შეირთავდა. Dim pitauri tauri dim pitauri tauri lai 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 dim pitauri tauri tauri dim pitauri tauri tauri lai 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 lai. Oh.
ხუნე მეჭენგვა წამადა და დაშანა ასეთი მშიშარა სპილო არასდროს მინახავს აბა ვომენ იჩი ზობა წამომყევი Kote,我已把我全身的功夫传授于你了。ჩემო პატარა კოტე, შენ უკვე ყველაფერი კარგად ისწავლე。今后一切要靠你自己了。我走了。ეცადე შენი ცოდნა კეთილი საქმისთვის გამოიყენო。今生不会再相见。保重，师傅。დღეიდან ჩვენი გზები იყრება და ვერასოდეს ვეღარ შევხვდებით. შვიდობით, ჩემო მეგობარ. აი, ასე დაიხსნა მამაცმა რაინდმა კოტემ ლამაზი მზეთუნახავი ლოლიტა ბოროტი არსებისაგან და ცხოვრობდნენ დიდხანს და ბედნიერად სანამ... თუმცა, ეს უკვე სხვა ისტორიაა. Thank you.